საქართველოს ის ეს ვიზების გაუქმება და ფრენების აღდგენა კარგია თუ ცუდი? ეს არის ერთ-ერთი ის იშვიათი პუტინის გადაწყვეტილება, რომელსაც აქვს ანტიკორუფციული ხასიათი. საქართველოში ერთი კორუფციის კერა მოაშორა. 23 წელი არ მოუხსნია სავიზო რეჟიმი და ეხლა რა მოხდა ასეთი? რით დავიმსახურეთ ეს? რუსეთი არის ანუ სანქციების იზოლირებული ქვეყანა, კაფსულირებული და ამ პირობებში ესე იგი ნერვიულად ცდილობს საკუთარი ეკოსისტემის ჩამოყალიბებას. რამდენად შეიძლება საქართველოს ხელისუფლებას წინააღმდეგობა გაეწია და უარი ეთქვა? ამ ურთიერთობაში რომ შეყვები რუსეთს, ხვალ რას მოგტყობს? დამატებით იცი მე. ეს ერთი რამეა და მეორე. მე რო გითხრას რომ აი თუ შენ რაღაცა ეხა ევროკავშირისკენ წახვალ, ამაზე გავღიზიანდებიო რასაკეთებ? ის მომხრეები და სხვები გეტყოდნენ რომ არ გვიღებს ამ ნატოში და რა გავაკეთოთ და სანამ ნატოში მიგვიღებენ მანამდე შეიძლება გადავკლაბოს რუსეთმა და ამიტომ უნდა ვიყოთ წყნარად. არ გაღიზიანება ხო ამას გულისმოც კი მის მხრიდან კეთილინების არსებობს ხო ყოველგვარი მექანიზმების და სამართლებრივი დოკუმენტების გარეშე. საბოლოოდ მე ის დაგიდგენ შენ არ გაღიზიანები ზღვარს. თავარი კითხვა არის რა ურთიერთობა არის ჩვენ ხელისუფლებას და რუსეთის ძღვენ ხელისუფლებას. ხო და მაგ კითხვაზე ჩვენ პასუხი არ აქვს. რა ტონალობი? რაც ყველაზე სამწუხაროა. ამ ფონზე დღეს რუსეთს აქვს იმის რესურსი, რომ საქართველოს თავს დაესხას. მოგესალმებით, მე ვარ ჟურნალისტი მერამ მეტრეველი და ეთერშია გადაცემა პოლიტ ქალაქი. 2000 წელს ჯერ კიდევ შევარდნაძის ეპოქაში დაუწესა რუსეთმა საქართველოს მოქალაქეებს სავიზო რეჟიმი და ზუსტად 23 წლის შემდეგ რამდენიმე დღის წინ გააუქმა. ასევე აღადგინა 2019 წელს გაუქმებული პირდაპირი ფრენები. რა თქმა უნდა, ერთი შეხედვით ეს კარგი გადაწყვეტილებაა მოქალაქეებისთვის, მაგრამ ჩნდება კითხვა ამ გეოპოლიტიკური ვითარების ფონზე, რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე, რა დამსახურების გამო მიიღო საქართველომ რუსეთისგან ეს საჩუქარი. ამ და სხვა საინტერესო კითხვებით მივმართეთ საქართველოს ყოფილ ელჩს რუსეთის ფედერაციაში, ვალერი ჩეჩელაშვილს. მოგესალმებით ბატონო ვალერი. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ბოლო ამბებიდან გამომდინარე, რაც ქვია რუსეთის მხრიდან ჩვენთვის სავიზო რეჟიმის მოხსნა, რომელიც 2001 წელს დაგვიწესა, ხო? დიახ. 2000-ში. 2000 წელს. ამდენი წელი 23 წელია. 2000 წლის 6 დეკემბერს დაგვიწესეს. აი ხა მოგვიხსნეს და ფრენების აღდგენა, ნუ ფრენები რაღაც 2019-ში გაგვიუქმა, მორიგ ჯერზე. და გამოსვლეთ ამ თემების განსახილველად გავწყვეთ თქვენი მოწვევა, რადგან თქვენ იყავით რუსეთში ჩვენი ელჩი, იცნობთ კარგად იქაურ პოლიტიკას და შესაბამისად იცით კარგად რის მიხედვით მიიღება გადაწყვეტილება. ამიტომ მინდა ეს პირველი კითხვაზე დაგისვათ, თქვენთვის ეს ჩვენთვის უბრალოდ საქართველოსთვის ეს ვიზების გაუქმება და ფრენების აღდგენა კარგია თუ ცუდი? მე ვფიქრობ ახლა ეს ეცეტრა რაღაც დადებითი მომენტები ამაში რა თქმა უნდა არის. Ну, მაგალითად რა. მაგალითად პირველი ის, რომ რაღაც გარკვეული ნაწილი ჩვენი თანამემამულეების რუსეთში დღეს ცხოვრობს. ეს რა თქმა უნდა არ არის 1 მილიონი, რაზეც აპელირებს საგარეო საქმეთა მინისტრი და პრემიერ-მინისტრი. თვითონ რუსების შეფასებით ის მოსახლეობა, რომელიც თulis საკუთარ თავს ქართველად, შეიძლება იყოს რუსეთის მოქალაქეც, მაგრამ ქართველად თulisდეს თავს. გამოკითხების შესაბამისად არის 115000 კაცი. რაში როცა ჩვენი პრემიერ-მინისტრი და სხვა წევრები ოცნების გონებენ მილიონამდე ქართული. მილიონი არ ქართული წარმოშობის, მათ შორის აფხაზეთიდან აფხაზები, ოსები, წასული და ასე შემდეგ, ყველა ერთად რო ავიღოთ. მაგრამ აქ მნიშვნელოვანი რა არის, ბატონო მერაბრო? ის ხალხია ჩვენთვის მნიშვნელოვანი, ვინც ქართველად თulis თავს. არა აქ მნიშვნელოვანი იმას რუსული პასპორტია, ქართული პასპორტი, ვინც ქართველად თulis თავს, აი ეს ხალხია დაახლოებით 115000. მეტი არა. 115000. ეს მილიონი საიდან გაჩნდა? მილიონი გაჩნდა იქიდან, რომ საერთოდ ყველა ქართველებზია საუბარი, იმ ქართველებსაც ალბათ თulisიან. ვინც ქართველად თავს არ თulis, უბრალოდ ქართული გვარია. ხო, მაინც მე მგონი რომ ეს მაინც გადაჭარბებულია, მაგრამ მე ამჟამად ვეხმობი ოფიციალური სტატისტიკის ციფრებს, რომელსაც თვითონ რუსეთი აქვეყნებს. ხო, ეს ერთი. მაგრამ ამის და მიუხედავად ამ ხალხს ყავს რაღაც ნათესავები საქართველოს სხვათაშორის, ხო? ეს 115000 ეს არის ვიდრე ომის დაწყებამდე ციფრი. ეხლა იმის გათვალისწინებით, რომ რუსეთის პოლიტიკიდან გამომდინარე ამ ბარბაროსული ომიდან და ასე შემდეგ და ეს ნაწილობრივი ეგრეთ წოდებული მობილიზაციის გამოცხადების შემდგომ
რუსეთის მოქალაქეებმა საკუთრივ დატოვეს რუსეთი, ანუ მილიონამდე რუსმა დატოვა რუსეთი და წამოვიდა ზოგი ყაზახეთში, ზოგი საქართველოში, ვხედავთ აქ სომხეთში და ასე შემდეგ. Ფიქრობ, რომ დიდი ნაწილი იმ ამ 115.000-დან იმ ქართველების, რომლებიც იყვნენ რუსეთში, ასევე დაბრუნდნენ. Სხვათა შორის ნაწილი მათგან იყო რუსული პასპორტების მფლობელები. შესაბამისად, იმ სტატისტიკაში, რომელიც აღრიცხავს რუსების შემოსვლას, არის ეს ეთნიკური ქართველების ნაწილი და რა ნაწილია ეს, ჩვენ არ ვიცით, რა ხვედრით. განსაკუთრებით ახლა ბინების ყიდვაზე არის ხოლმე, რომ აი ვინ ყიდულობს რუსეთიდან ბინებს, ალბათ უფრო ქართველები, ხო? ალბათ უფრო პირველ რიგში ქართველები ყიდულობენ, რატომ? იმიტომ რომ ესენი ბუნებრივად უკავშირებენ საკუთარ ბედს, საკუთარ სამშობლოს. ხლა რუსიც ბევრი ყიდულობს ბოლო პერიოდში. რუსიც ყიდულობს, მაგრამ რუსი მაინც ესე იგი ფიქრობს, ყოყმანობს, დაუკავშიროს საკუთარი ბედი საქართველოს თუ უკეთესი ადგილი ნახოს იმისთვის, ხომ მთავარია კომფორტი, ხო, როგორც გზნობს თავს ქვეყანა. შეიძლება გარკვეული მოსაზრებებით სომხეთში უფრო კომფორტულად იგზნოს თავი, ან თურქეთში, ან ყაზახეთში და გადავიდეს სხვაგან, მაგრამ ქართველი პირველ რიგში, ვინც ჩამოვიდა რუსეთიდან, ფიქრობს, რომ აქ დარჩეს, აქ დაგვიდროს თავი. ანუ ამ ადამიანებისთვის იქნება ამ ადამიანებისთვის შეღარათი იქნება. ხო, მათთვის, ვინც რუსეთის მოქალაქეა, ხა ვიზები გვექნება თუ არა, ალბათ მნიშვნელობა არ ქონდა. არა, აკეთებს ისედაც უვიზო იყო. აქედან ვინც მათი ნათესავები, ვისაც სურს მათთან წასვლა. ხო, მათთვის იქნება, ასე ვთქვათ, ეს შემსუბუქება, ეს ერთი. მეორე, კარგია, რომ მოისპო ის კორუფციის ბუდე, რომელიც იყო რუსეთის დიპლომატიური წარმომადგენლობის. საელჩო აღარა გვაქვს, ხო, ინტერესების სექცია შვეიცარიის საელჩოსთან. ხო, ანუ იქ ბევრი, ასე ვთქვათ, ვიცით ჩვენ, ხო, რასთან იყოს დაკავშირებული აპრომე. ანუ ეს არის ერთ-ერთი ის იშვიათი პუტინის გადაწყვეტილება, რომელსაც აქ ანტიკორუფციული ხასიათი. საქართველოში ერთი კორუფციის კერა მოაშორა. ერთი კორუფციის კერა პუტინმა მოაშორა საქართველოში, დიდი მადლობა მას ამისთვის. ხო, ამითი პრინციპში ამოიწურება ის დადებითი მხარეები, რაც შეიძლება ჩვენ ფრენებს, რაც შეეხება, ნუ ხა ეს ხალხი ისედაც დაფრინავდა უბრალოდ ერევნის ან რაღაც სხვა თურქეთის გავლით და ფრენები არის ხა, ანუ რა კია, რაღაც შეიძლება დროის მიხედვით ან ფასის მიხედვით განსხვავება იყოს ცოტა, მაგრამ რა დიდი მნიშვნელობა აქვს, განსაკუთრებული მნიშვნელობა შეიძლება ქონდეს უფრო ბიზნესისთვის, ხო, როგორც ხვდები მე ამას, ავიაკომპანიებისთვის და არა მოქალაქეებისთვის, ან პირდაპირ ფრენებს. თუ აქვს ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა? არა, გადამწყვეტი მნიშვნელობა მაგას არ აქვს, მაგრამ ხიფათებს ბევრს ქმნის. ვინაიდან რუსული ავიაკომპანიების აქ ფრენა, მათი მომსახურეობა, ეს ნიშნავს არამხოლოდ არ შეერთებას ევროპულ სანქციებთან, არამედ ამ ევროპული სანქციების წინააღმდეგ გალაშქრებას ნიშნავს, რაც არის ძალიან სახიფათო ჩვენ მდგომარეობაში, ზოგადად რო ავიღო და კონკრეტულად იმ მიზნიდან გამომდინარე, რასაც წარმოადგენს კანდიდატის სტატუსის მიღება. ეხლა აქ ძალიან საინტერესო რამ მოხდა, ესე იგი, როგორ ჩანს, რუსეთის ტრანსპორტის სამინისტრო ბოლომდე რეალობას არ არის მოწყვეტილი, ვინაიდან განაცხადა, რომ ჩვენ ვიფრენთ საქართველოში მხოლოდ სამამულო წარმოების თვითმფრინავებითო. ხო, ჩვენებას თქვეს, რომ სანქცირებული კომპანიები არიფრენენ სანქცირებულ. მინისტრის მოადგილემ განაცხადა, რომ პირველი არიფრენენ სანქცირებული კომპანიები, მეორე არიფრენენ სანქცირებული თვითმფრინავები, ხო? მაგრამ ამ ორი ფილტრის გათვალისწინებით ძალიან საინტერესოა საერთოდ ვინ იფრენს და როგორ. იმიტომ რომ როგორც მე ვიცი, მხოლოდ ერთი კომპანია არ არის სანქცირების ქვეშ რუსული კომპანიებიდან და იმას თუ გააჩნია ამ ეგრეთ წოდებული სამამულო წარმოების თვითმფრინავები, თქვა ამ სამამულო ტუ ილით თუ რაღაცით იფრენს საქართველოში შედარებით ლეგალურად, მაგრამ ეხლა აქ მეორე კითხვაა, მე მინდა ასე ვთქვათ მიმართო ყველა ასე ვთქვათ თეორიულ გზას. ღირს ჩაჯდომა. ხო, ეხლა ისედაც ბევრს აქვს შიშები ამასთან დაკავშირებით, ფრენებთან, ბოინგებს და იმას გულისხმობ, რა ქვია, აერბუსებს და ეხლა თუ ვინმე ესეთი გამბედავია, რომ ჩაჯდეს დღევანდელ ტუში, სუში თუ ილში, ეს მათი გადასატყვეტია. ყოველ შემთხვევაში თუ ამისთანა თუ განხორციელდა ეს რეისები და თუ გადაუდებელი იქნება მაინც წასვლა, შეიძლება რაღაც ან ნუ ყველაფერი ხდება, მე როგორც მივხვდი, ანუ ყოველდღიურ რეისებს, ხო? ხო, ყოველდღიურ და ამდენი აღმოჩნდა, ამდენი მგზავრი არის მაინც ამ მიმართულებაზე. არა, ჯერ უნდა ვნახოთ. ჯერ არ ვიცით მოთხოვნა იქნება თუ არა ამდენი. ალბათ ათვლილია. ესეც საინტერესოა. მაგრამ ამდენი ვერ განხორციელდება, აი ამ ორი ფილტრის გათვალისწინებით უბრალოდ ვერ განხორციელდება. მაგრამ ეს ახედანაც ხომ და იფრინოს, აი რზენე ემზადება უკვე. ხო და მე მინდა რჩევა მივცე,
ყველა იმ შესაძლებ თეორიულ მგზავრს რომ აიღონ ბილეთები აიგზენაზე. Არა იმიტომ რომ მე მხარს უჭერ ჩვენ ეროვნულ გაზა ხოლოთ იმიტომ რომ ეს ბოლო-ბოლო ბოინგებით მაინც დაფრინავს აიგზენა. ხო, თუმცა ჩვენ ავიაკომპანიებისთვის ხო. აიგზენას სხვა პრობლემები შეიძლება შეექმნას. Хом, იმიტომ რომ რუსეთში არის აგზალური ფრენა, ეს არის სანქცირებული საჰაერო სივრცე და ქვეყანა და აიზენა თუ გადაწყვიტავს იქ ფრენას, უნდა იყოს მზად იმისთვის, რომ ევროპულ მიმართულებაზე მას შეიძლება შეექმნას პრობლემები და ეს არ არის მხოლოდ სპეკულაცია, ამაზე პირდაპირ მინიშნება გააკეთა ბატონმა პეტერ სტანომ, რომელიც არის ჟოზეპ ბორელის სპიკერი. ამის თაობაზე მან განაცხადა კიდევ ორი თვის წინ, როდესაც გაცოცხლდა ეს საუბრები ამ აღდგენასთან დაკავშირებით ფრენების და გუშინ წინ სპეციალურად გააკეთა კიდე განსხვავება, რომელიც ეხებოდა ამ კონკრეტულ პრობლემას და ზოგადად შეფასება გააკეთა, რომ ქვეყანა, რომელსაც უნდა დაახლოება ევროკავშირთან, ის რა თქმა უნდა არ უნდა შედიოდეს ამისთან ხარისხის ურთიერთობებში ქვეყანასთან, რომელიც არის სანქცირებული ევროპული კავშირის მხრიდან. Და ეხლა მივდივარ ჩვენ მთავარ პრობლემამდე, რატო გააკეთა ეს რუსეთმა. ხო, არა, ეს მთავარი შეკითხვა არის, ანუ რით დავიმსახურეთ. მე შემთხვევით არ ვახსენდი დასაწყისში, რომ 2023 წელია ეს, ავიზო რომ შევარნაძის დროს დააგვიწეს ეს. შევარნაძის დროს დააგვიწეს. თქვენ რომელ წლებში იყავით ელჩი რუსეთში? მე ვიყავი 2004-2005. ხო, ალბათ მაშინაც იყო, ხო? სულ იყო საუბარი, ალბათ თქვენს გითქვამთ, რომ არა, არა, ჩვენ არ გვისაუბრებთ, მე ჩვენ მაგაზე არ ვესაუბრებდი, მოხსნაზე, ხო? არა, არ ვესაუბრებდი, მაგრამ სულ იყო ხან რაღაც დაპირებები, შეიძლება რა არ ხსნიდა აქამდე. 23 წელი არ მოუხსნია სავიზო რეჟიმი. ეხლა რა მოხდა ასეთი? რით დავიმსახურეთ ეს? ხო, ეს კაი კითხვაა, იმიტომ რომ საკუთრივ რუსული ინტერესებიდან გამომდინარე, ეს იქნებოდა უფრო კმედიტი ნაბიჯი, ეს ორივე. რომ გაეკეთებინა ეს რუსეთს ვიდრე შარშან 24 თებერვლამდე. როდესაც დაიწყო ეს ბარბაროსული ომი, მაშინ მაინც სხვა ვითარება იყო ჯერ კიდევ. რუსეთი არ იყო ასე მკაცრად სანქცირებული, იღებდა მონაწილეობა საერთაშორისო ურთიერთობებში გარკვეული ხარისხით და შესაბამისად თუ მას უნდოდა რაღაც მიმზიდველობის ანუ გამოხატვა საქართველოსთან მიმართებაში რაღაც დადებითი ნაბიჯის გადადგმა, მაშინ ეს იქნებოდა უპირატესად იყო უშუალოდ რუსეთის ინტერესებში, მაგრამ გააკეთა ეს დღეს. რატო გააკეთა ეს დღეს? იმიტომ ფიქრობ, რომ რუსეთი არის ანუ სანქციების იზოლირებული ქვეყანა, კაფსულირებული. შესაბამისად მას ძალიან შეზღუდული ბერკეტები რჩება საიმისოთ, რომ რომელიმე ქვეყანაზე განახორციელოს საკუთარი ზემოქმედება. Და ამ პირობებში, ესე იგი, ნერვიულად ცდილობს საკუთარი ეკოსისტემის ჩამოყალიბებას. აი ამ ტენდენციას ჩვენ ვადევნებდი თვალს 9 მაისს აღლუმზე, როდესაც იყო ცდელობა ეს დემონსტრირების, რომ აი ეს არის ჩემი ეკოსისტემა, ეს არის ჩემი გავლენის სფერო. იქ იყო გავიხსენოთ, ესე იგი, კუხოს წევრი ქვეყნების პრეზიდენტები და პრემიერები იყო ჩასული. კიდე სომხეთი, ბელორუსი, ყაზახეთი, ყირგიზეთი, უზბეკეთი და ტაჯიკეთი და თურქმენეთი. თურქმენეთი არ არის კუხოს წევრი, არც უზბეკეთი, მაგრამ ეს ორიც შეემატა, ასე ვთქვათ. ხო, ოდეკაბეს, ხო? ხო, კუხო ეს არის კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაცია, ანუ ოდეკაბე ან CSTO ინგლისურად. მე ანუ მომხრევა რომ არ ვთარგმნოთ ეს და ვთქვათ უბრალოდ ოდეკაბე როგორც ქვია რუსულად, იმიტომ რომ მაშინ ნატოც ვთარგმნოთ. ხო, არა, ხო, მაგრამ კუხო იცი? მერა კუხო, კუხო კუთხე რაღაც ისე. ჩახო გამოდის, ნატო გამოდის ჩახო. ხო. გამოდიან ჩახოს კუხოს. კარგი, ოდეკაბე ვთქვათ? ხო, ოდეკაბე თუ კუხო, მოკლედ ესენი იყვნენ, მაგრამ ესე იგი, მაინც და მაინც დიდი სიხარული სახეებზე არ ეთყობოდათ. ხო, ამ პრეზიდენტებს და პრემიერ-მინისტრ პაშინიანს. რატო ეხლა? სავსებით გასაგები, ესე იგი, ქვეყანა, რომელიც არის იზოლირებული, რომელიც არის ასოცირებული სამხედრო დანაშაულთან, რომლის პრეზიდენტი არის სანქცირებული და გამოცხადებულია მასზე საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლოს მიერ ძებნა. ესე იგი, ამ პრეზიდენტთან ერთად ჯდომა და ტაშის დაკვრა, ასე ვთქვათ, მის ასე ვთქვათ, გამონათქვამებზე და იმაზე სასიამოვნო ნამდვილად არ არის. ეხლა საბოლოოდ რო ჩამოეყალებებინა ეს წრე, ალბათ ამას აკლდა შვაზიდან ყველა ქვეყანა იყო.
შოაზე და იყო ხუთივე ქვეყანა. ხუთივე ქვეყანა, ხო. საინტერესოა აზერბაიჯანი არ ჩავიდა. აზერბაიჯანი არ ჩავიდა, ალიევი არ ჩავიდა. Ну, მე არ მიგვერს რომ არ ჩავიდა, იმიტომ მე ვფიქრობ რომ არც პაშინიანს მაინც და მაინც იქ ჩასვლა არ უნდოდა და დანარჩენი ქვეყნებიც ამაზე არ იკლავდნენ თავს. სხვათა შორის ძალიან საინტერესოა რომ ვიდრე იქ წავიდოდა ძალიან კაფიო და ნათელი განცხადებები გააკეთა ტოკაევმა, ყაზახეთის პრეზიდენტმა, რომელმაც თქვა, რომ რუსეთი არის დიდი სახელმწიფო, ის თავის პრობლემებს თვითონაც მოუვლის, არაერთხელ მოუვლია ამ პრობლემებისთვის, მას ჩვენი მხარდაჭერა ამაში არ ჭირდება, ამიტომ ჩვენ, რა თქმა უნდა, სანქციურ რეჟიმს დავემორჩილებით და სხვათა შორის თქვა, რომ სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით, 22 წლის განმავლობაში ექსპორტი ყაზახეთის რუსეთში არ გაზრდილა. Kua. ჩვენგან განსხვავებით. ჩვენგან განსხვავებით, თუმცა ჩვენთანაც დიდად არ გაზრდილა, სულ 50 მილიონით, ჩვენი პრობლემა არის სხვა. ჩვენი ექსპორტი 600 მილიონი დოლარით გაიზარდა საბაჟო კავშირის ქვეყნებში. და მე ვფიქრობ, რომ აქ არის მთავარი საფრთხე. ან პირდაპირ რუსეთში კი არა, რაღაც ქვეყნების გავლით მიდის რუსეთში. მაგრამ ეს რაღაც ქვეყნები არ არის, ეს არის საბაჟო კავშირის ქვეყნები და იქ რომ შედის რომელიმე საქონელი, მე თავისუფლად გადაედინება რუსეთში. ეხლა აი ამ კონტექსტში ერთი ციფრი მინდა მოვიყვანო. შარშან ჩვენი ექსპორტი ყირგიზეთში გაიზარდა 30 მილიონიდან 92 მილიონამდე. ხო? გახდა 92. ხო, ეხლა აი კითხვა მაქვს შენთან, როგორ ფიქრობ შენ ჩვენი ექსპორტ, ჩვენმა ექსპორტის მოცულობა პირველ კვარტალში რა შეადგინა ყირგიზეთში? წელს უკვე, ხო? ხო, წელს შარშან 92 მილიონამდე გაიზარდა. 30 მილიონი. ეს ომის დაწყების მერე გაიზარდა. ომის დაწყების მერე და წელს სამთვეში. კიდე გაიზარდა წელს, ხო? სამთვეში. ალბათ ამდენივე სამთვეში, რამდენიც შარშან მთელი წლის განმავლობაში. Ну გამაკვირებ შენ, მაგრამ 95 მილიონი შეგავარტყი. ხო, გაარტყი, ესე იგი პირდა 95 მილიონი, რაც იმას ნიშნავს, ეს რომ 4-ზე გადავამრავლე. ანუ კი, წლის ბოლოს იქნება. წლის ბოლოს მიუახლოვდება 400 მილიონს ჩვენი ექსპორტი ყირგიზეთში. ეს აბსოლუტურად წარმოუდგენელი ციფრი. თუ ავიღებთ ხედულობაში იმას, რომ ყირგიზეთი არის კომპაქტური ბაზრის ქვეყანა და ახლა რის ხარჯზე უნდა გაზრდილიყო ჩვენი ექსპორტი. არა, რომ ყირგიზეთიდან მიდის რუსეთში, ხო? ხო. თუ არა, რომ ყირგიზეთიდან მიდის რუსეთში, სხვათაშორის იგივე ტენდენციებია სომხეთთან. ხო, ჩვენი პირველად მრავალი წლის განმავლობაში ჩვენ მივიღეთ დადებითი, ესე იგი, სალდო სომხეთთან ვაჭრობაში. იმის ხარჯზე რომ ძალიან მნიშვნელოვნად გაიზარდა ჩვენი სომხეთიდან უფრო მეტი შემოგქონდა, ვიდრე გაგქონდა. დიახ, ახამდე სომხეთიდან უფრო მეტი ძირითადად. იყო იშვიათი გამონაკლისები. ხო, მოკლედ ეს მე ტოკაევზე ვსაუბრობდი. ხო, ტოკაევმა ეს განაცხადა, რომ ეს ასეა და თავისი პოზიცია დააფიქსირა. სხვა ძე პირველად ამას არაკეთებს, გვახსოვს სანქტ-პეტერბურგის ფორუმზე როგორ უპასუხა. კარგად უჭირავს, ჩემი ცოდვით სავს ეს მარგარეტა სიმონიანის პასუხს, კითხვას როგორ უპასუხა, ხო? დონეცკის და ამ შეერთებასთან დაკავშირებით და ყირიმთან დაკავშირებით. ხო, მაგრამ ეს განაცხადა და წავიდა. ანუ ისიც გააკეთა და ისიც. ისიც გააკეთა და ისიც. ხო, აი ეს საინტერესო, მარგარეტა სიმონიანი ახსენეთ და მან დაწერა სწორედ რომ ივესალმებით აი ამ რაღაც ვიზების მოხსნა საქართველოსთან და ბოლოს ამი დაასრულა, იმედი მაქვს რომ შემდეგ 9 მაისს იქნებ ჩამოვიდნენ კიდეცო და თქვენ როგორ ფიქრობთ? აკეთკენ მიდის ჩვენი ხელისუფლება? ხო, არა, მე ვფიქრობ აკეთკენ არ მიდის და მე ვფიქრობ ეს ჩვენ ხელისუფლებაზე არ იქნება დამოკიდებული და რატო? ნუ ჯერ ერთი საერთოდ მარგარეტა სიმონიანი თუ თინა კანდელაკი რო ასე მოიწონებენ ამას და რა კარგია ხინკალზე ახლა ჩასვლა და იქ რაღაც ამას ისე. აი, მაგ ჩამოსვლას ვიზების ეს არ ჭირდება. ერთი ამაში არაფერი ასე სახალისო ამაში არ არის, ხო? მარგარეტა სიმონიანი რო ამას სიტყვის და თინა კანდელაკი და კიდე ბევრი ვიღაცები შეგვიძლია ამას დავუმატოთ, მაგრამ მომავალ 9 მაისს იქნება ეს აღლუმი. თუ მომავალში რუსეთი 8 მაისს აღნიშნავს ამ დღესასწაულს თელ ევროპასთან ერთად, ეს არავინ არ იცის. ეს ჯერ კიდევ საკითხავია და თუ რუსეთი, მომავლის რუსეთი ფაშიზმზე გამარჯვებას აღნიშნავს თელ დანარჩენ ცივილიზებულ სამყაროსთან 8 მაისს, მაშინ ძალიან კარგი იქნება თუ ჩვენი წარმომადგენლებიც იქნებიან იქ. მაგრამ 9 მაისს რაც ეხება, მე ფიქრობ ქალბატონ სიმონიანს აქვს ასე ვთქვათ ძალიან რომანტიკული წარმოდგენა საკუთარი ქვეყნის
საკუთარი ქვეყნის მომავალს და ამას ჩვენ დავინახავთ სამ. აი, საუბარია ჩვენზე რა წარმოქმნა აქვს. ჩვენზე რა წარმოქმნა და ჩვენ ვისაუბრეთ ახლა პრაქტიკულად რას მოიტანს და ასე შემდეგ ეს ყველაფერი, მაგრამ მეორე მორალური და პოლიტიკური ასპექტი. აი, მორალური თვალსაზრისით და პოლიტიკური თვალსაზრისით ჩვენთვის ასეთ საჩუქარში გვიკეთებს ამ დროს რუსეთი, როცა მთელი მსოფლიოსთვის ის არის კეთროვანი. აი, რას ნიშნავს ეს ჩვენთვის? ეს იმას ნიშნავს, რომ რატომღაც მოიაზრებს საქართველოს თავის მოკავშირედ, ან თავის ამ კეთროვანთა ბანაკში, ან ყოველ შემთხვევაში ცდილობს, რომ შეათრიოს საქართველო აქ და ეხლა მორალური თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ეხლა მოძალადეებთან და მკვლელებთან ერთად ერთ ბანაკში ყოფნა ვერანაირი შეღავათი ვერ არის. პოლიტიკური თვალსაზრისით, რაც უფრო ახლოს ვიქნებით რუსეთთან, მით უფრო შორს ვიქნებით ევროპისგან, ეს გასაგებია, ხო, იმიტომ რომ ნუ აქ სხვა შეფასება ვერ იქნება და რაც შეეხება ვთქვათ იმას, თუ რეალურად უნდა რუსეთს რაღაც ურთიერთობების გამოსწორება გნებავს საქართველოსთან თუ უკრაინასთან, აქ არის ერთი მაგიური ციფრი, 91 წელი. აი, 91 წლის საზღვრებზე უნდა დავბრუნდეთ, უნდა გაიყვანოს ეს ჯარები გნებავს საქართველოსთან უკრაინიდან, გაიწვიოს გადაწყვეტილებები ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის ცნობაზე აფხაზეთის ცხინვალის რეგიონის და ამ უკრაინული რეგიონების გაერთიანებაზე რუსეთში და ეს იქნება ძალიან კაი საფუძველი, რომ ჩვენ აღვადგინოთ დიპლომატიური ურთიერთობები. აა, ეს რამდენად შესაძლებელია რეალობას? ბევრს გაუჩნდა სხვათა შორის იმედი, განსაკუთრებით ხელისუფლების მომხრეები წერენ, რომ აი ურთიერთობის დათბობამ შეიძლება რაღაც ამ მიმართულებით შედეგამდე, რამე შედეგამდე შეიძლება ამან მიიყვანოს. ახლა რუსეთი აფხაზეთის და საქართველოსთვის დამბრუნებელია რეალობა. შეიძლება ეს მივიდეს რაღაც შედეგამდე, მაგრამ ეს არის დამოკიდებული უკრაინის შეიარაღებულ ძალებზე. ხო. არა რუსეთის კეთილნება. და რა არა, რუსეთს არასდროს არა კეთილნება თავისი მეზობლების მიმართ. და რუსეთმა 50 წლის განმავლობაში დაამტკიცა, რომ ის ყველაფერს აკეთებს არა იმისათვის, რომ დარეგულირდეს რაღაც კონფლიქტები მისი საზღვრების პერიმეტრზე, არამედ პირიქით, რომ გააღვივოს ეს კონფლიქტები, ვინაიდან მას აქვს ჩვეულებრივი იმპერიული პოლიტიკა, გათიშე და იბატონე. ვინაიდან ახლა რუსეთი არის დიდი სახელმწიფო, არის უშუალოდ საბჭოს გაეროს მუდმივი მოქმედი წევრი, მას აქვს უზარმაზარი ბერკეტები და ის ფაქტი, რომ ვერცერთი კონფლიქტი მის ირგვლივ ვერ დარეგულირდა, მხოლოდ იმაზე მეტ ყორამაზე მე ან არა აქვს ამისი ძალა, ან არა აქვს ამისი სურვილი. უფრო მეორე. ხო, რა თქმა უნდა, უფრო მეორეა და ახლა ეს მთელი მსოფლიოსთვის გახდა ნათელი. ზუსტად ამიტომ დღეს მსოფლიო გახდა შავ-თეთრი, ანუ ის რუხი ზონა მანევრების უკიდურესად შეიკვეცა. ხო, და ჩვენ თუ ვფიქრობთ, რომ ამ მანევრის სივრცე კიდე არსებობს და ვცდილობთ აქ რაღაც დივიდენდების აღებას, ანუ რეალობა ის არის, რომ ჩვენ ვთამაშობთ იმ სივრცეში, რომელიც რეალურად არ არსებობს. რამდენად შეიძლებოდა სახელმწიფო ხელისუფლებას წინააღმდეგობა გაეწია და უარი ეთქვა? ამ ეს არ თქვა პასუხი, რომ ნუ გასაგებია სავიზო რეჟიმის მოხსაზე ვერაფერს ვერ იზამთ, მათი გადაწყვეტილება და უნდა მოხსნის, უნდა არ მოხსნის, მაგრამ რაც შეხა ფრენების აღდგენას შეგვეძლო რომ უარი გვეთქვა. რა თქმა უნდა, შეიძლებოდა ეს გონივრული ნაბიჯი თუ არა? იცით რა, შეიძლება თუ პირდაპირ არ გვიდოდა ამის გაკეთება, არსებობს ძალიან ბევრი ტექნიკური შესაძლებლობა საამისოთ, რომ მაგალითად ეს ორი ფილტრი, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ, მაგალითად ის, რომ ტექნიკურად ეს თვითმფრინავები უნდა იყოს გამართული და შესაბამისად ჩვენ სპეციალისტებს უნდა მიეცეთ საშუალება, რომ რუსეთის აეროპორტებში ტექნიკურად შეამოწმონ ეს თვითმფრინავები, რომლებიც საქართველოში აპირებენ ფრენას. მაგალითად, აი ამისთანა მოთხოვნა ჩვენ რო დაგვეყენებინა და დარწმუნებული ვარ, რუსეთი ამაზე არ დათანხმდება. ხო, რუსეთი ხო დიდი უზარმაზარი ქვეყანა და ეხლა პატარა საქართველო მიგ რაღაცები, ანუ არსებობს ძალიან ბევრი და რა თქმა უნდა ეხლა პირველი და უმთავრესი არის ის, რომ არსებობს ასე ვთქვათ ევროკავშირის პოლიტიკა, ჩვენი პრიორიტეტი არის ევროკავშირთან დათბო, ჩვენ დიდი სიამოვნებით მივიღებთ რუსეთის თვითფრინავებს მეორე დღეს, როდესაც ევროპა გაუქმებს ამ სანქციებს რუსეთის მიმართ. ხო, თუმცა საქართველოს ხელისუფლება სხვანაირად პოზიციონირებს რუსეთთან. რა რისი ბრალია, როგორც ვთქვა, ანუ შიშის იმის გამო, რომ რუსეთი შეიძლება თავს დაგვესხას, თუ სხვა რამესთან გვაქვს აქ საქმე? თქვენ იცით რა, ახლა ჯერეთი ჩვენ ამ მდგომარეობამდე მივედით, ხო? ანუ ეს იყო ეს მდგომარეობა, რაშიც ახლა ჩვენ ვართ,
anu ჩვენი შეზღუდული უნარები რო გაუწიოთ მაგალითად შესაძლო აგრესია წინააღმდეგობა. Da, ჩვენ ამ აგრესიას, შესაძლო აგრესიას, რომელიც ჯერ ერთი ესეც ყოველდღიურად მიმდინარეობს, იმიტომ რომ ცოცავი ოკუპაცია სხვა რამე არ არის, რაც აგრესია. Ისევე როგორც გადაცებები, ასე ვთქვათ, ჩვენი მოქალაქეების მკვლელობები და ასე შემდეგ ზოგიერთი გვაქვს, როგორც 82-ის შემთხვევაში გადაღებულია იმაზე, რა ქვია, ვიდეოზეა გადაღებული, სხვათა შორის არ ვითხოვთ ჩვენ იმ მკვლევლის გადმოცემას, რომელიც სახელით და გვარით ვიცით. Მაგასაც ვერ უბედავთ, რომ ადამიანმა მოგვიკლა. Მოგვიკლა აქ, ჩვენი მოქალაქე, ჩვენ კამერების თვალწინ, ვიცით, თუ არ მკვლელი და იმის ერთი ადგილიც არა გვაქვს, რომ მისი გადმოცემა მოვითხოვოთ. თან მე რა ბაქ რაშია საქმე, იცი რომ ეს ხდება იმის ფონზე, როდესაც ჩვენ რამოდენიმე მოქალაქე გადავეცით რუსეთს. რუსეთის მოთხოვნით. Da, amaze aiac mitumetes prum zaptteba es shegzneba ra roesa es nu uzulurobis da ara samartlianobis an formalurat vitkhovt kho ekha realurat ar vit formalurat mashin chven jereti sheileba upro shor tsavidet chven zalyan kargat vitsit magalitsat tatunashvilis mkulelebi da iseni rako vints tsameblebi ik tskhinvalis izolatorshi vints amas agetebs kho chven vitsit is khalkhi vints itatseps ჩვენ მოქალაქეებს ადმინისტრაციული საზღვრიდან. Ამაზე ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ. წინააღმდეგობის პოტენციალი ჩვენი შესაძლო აგრესიასთან, იმიტომ რომ რუსეთი ხო არაფერს არ უწევს ანგარიშს და იღებს გადაწყვეტილებას იმაზე, მოახდინოს რაღაც აგრესიული აქტი თუ არა რომელიმე ქვეყნის მიმართ საკუთარი ინტერესებიდან და ის როგორ შედავს ის საკუთარ ინტერესებს და აი ამ პოლიტიკით მაგალითად ქართული ოცნება მას ეუბნება თავის ამორჩევებს რომ ამ პოლიტიკით ჩვენ ვინარჩუნებთ შვიდობას ქვეყანაში. Არა, ეს არის აბსურდი. Და ამიტომ ვთქვათ, არაფერზე ხმას არ ვიღებთ. კი, არა, გასაგებია. ეს აი რამდენად სწორი პოლიტიკაა. გასაგებია, მაგრამ აქ არის ერთი პრინციპი. იგივე ხარ რაც ვახსენეთ, ხო, ხა ხალხი და ჩვენი ბიჭები მოგვიკლეს. 82 ვახსენეთ, ტატნაშვილი ვახსენეთ, ხმას არ ვიღებთ კვლელების გადმოცემაზე და ვართ ასე ბუჩქებში და ვამბობთ რომ ყველაფერზე თავი უნდა დავხაროთ და ну ბევრი აქვს განცდა რომ ну სხვა რა უნდა ქნა ასეთ სიტუაციაში და თქვენ რას მე რა ვნახე ესე იგი ამისთვის ჩვენ უნდა გადავულოთ თვალი იმ პოლიტიკას რომელსაც რუსეთი აწარმოებდა საერთოდ თავის პერიმეტრზე და საქართველოსთან მიმართებაში საკუთრებ ამ წლების განმავლობაში ხო ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი ხელშეკრულება ძალიან კარგი დადებული რუსეთის ფედერაციასთან რომელიც არც ერთმა არ იმუშავა ნებისმიერ თავის ვალდებულებებს რუსეთი არანაირ პასუხისგებლობას ასე ვთქვათ ამასთან დაკავშირებით არ გძნობს და ძალიან ადვილად ასე ვთქვათ როდესაც თulis რომ მის ინტერესებში არ შედის ამ ხელშეკრულების შესრულება ამ ხელშეკრულებას ისვრის ფანჯარაში ეს რამოდენიმეჯერ მოხდა ჩვენთან მიმართებაში აზერბაიჯანთან მოლდოვასთან უკრაინასთან სომხეთთან ბელორუსთან მიმართებაშიც კი ეს რაც შეეხება დადებულ ხელშეკრულებებს უკვე და ჩვენ დღეს არანაირი ხელშეკრულება არა გვაქვს რუსეთთან რომელიც მას ერთი ხელშეკრულება გვაქვს ის სარკოზი სააკაშვილის ხელშეკრულება ხო რომელსაც რა უქნა რუსეთმა ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ამიტომ საიდან არის ეს ილუზორული წარმოდგენა იმასთან დაკავშირებით ჩვენ რაღაც პოლიტიკით ყოველგვარი სამართლებრივი მექანიზმების გარეშეც კი და იმის გარეშე რომ ჩვენ არ ვფიქრობ რომ არ გავაღიზიანებთ და ამით გადავრჩებით. შენ შეიძლება ფიქრობდე რომ არ აღიზიანებ, მაგრამ რუსეთი შეიძლება სულ სხვანაირად ფიქრობდეს. მაგალითად, თუ მასია საქმე, მაშინ ჩვენ არც რამშტაინში არ უნდა ვიღებდეთ მონაწილეობას, რაც არის თავარი გამაღიზიანებელი ფაქტორი რუსეთისთვის. არც გაეროში არ უნდა ვაძლევდეთ ხმას რუსეთის წინააღმდეგ. Და ჩებაშთა შეიძლება რომ ამ საერთაშორისო ორგანიზაციებში ეს ურთიერთობები დაბაგებული გვაქვს რა იმათ იციან რომ ჩვენ წინააღმდეგ ვაძლევ ისინი ჩვენ წინააღმდეგ აძლევენ და ამაზე პრობლემა არ აქვს რუსეთს ეს რაღაც ასე შეიძლება დაბაგებულიც იყოს მაგრამ ეს სულ არნიშნავს იმას რომ ამით არ ღიზიანდება რუსეთი რუსეთი საერთოდ ღიზიანდება იმით რომ რაღაცებზე საუბარი უწევს ყოფილ რესპუბლიკებთან რომლებიც მას არ მიაჩნია ბოლომდე დამოუკიდებელ და სუვერენულ ფაქტორებად საერთაშორისო. თავარი კითხვა ალბათ ის არის რომ კი შენ დღეს შეიძლება არ ღიზიანდება არაღიზიანებს რუსეთს ნიშნავს იმას რომ რაღაცას თქვათ არაკეთებ მის საწინააღმდეგოს დაუშვათ მაგრამ ამ ურთიერთობაში რომ შეყვები რუსეთს ხვალ რას მოგთხოვს დამატებით იცი მე ეს ერთი რამეა და მეორე მე რო გითხრას რომ აი თუ შენ რაღაცა ეხა ევროკავშირისკენ წახვალ ამაზე გამღიზიანდებიო რას აკეთებ
Uars am văzut Eurocaușirze. Ez muhta. NATO-ze rohizian de Bahovici. Tu vezi cu Israel, amazul rohizian de Bimere Rafșue. Bitanu, Sadam de Miku, Biam Arga rohizian de Bashi. Zeg și izleba Git Hrasroi, s-a tot desete și Dabrundi. Torega rohizian de Bimere Rafșue. Radkma, scoate și Oris. Rusetis narativi, gargoyle period, și Hovotus și Hoisrom, ai natuari tabu. Sau cer de Bimere. Natuari tabu, magram Eurocaușirze, dacă au și rebitare, au probleme. Iar redați. Este cei doi la Orietas, Samet Cels, dramatulat. Tu gavi se neptis. Janukovici Sambevs. Janukovici Sambevs, da, Sarkisiani Sambevs. Sarkisiani, Janukovici Homzat, Hoheli Moecer, am știut, sau Grzales, Akidan Gaum din Arehuela, Šedegit Mererat, Smoho Amas, Igive Mohta, Sarkisiani Šemtrovaš, Romelsac, Čuentan Paralelurat, Konda Parapirebuli. Structurii de șinarci, Zalian, Ahlus, Cuentan, Asusire, Bishelșecul, Leba, Tau, Sihola, Gaum, Dinare, Akidan, Šedegit, viza liberalizației, ceasul de ase, Šemdek, Gamu, Izahes, Moscovši, ta meure dres, am parapirebul, ce tankme bazet, cu avari, ta canadska, da imista o bazero, Šedi, Somheti, Evraziul, da, Sabajo, Kavširši. Amitom, Ruseti, Mukmedeps, Tau, Si logikit. Ese e vera nair garantias, vera vin vermire, sam egrit o debuli argagiziane bis politici. Tez vera nair garantia bi mașina țara se obzută și în Rusetan helmut țarili ratipici debuli helșec urle bagac. Romeli țari s-a puzuli nebus mieri cu ernistuis, a se tucat roi mokmedo, sa eta și rizu arenaze. Plus, ese e Ruseti, dres, ertă de tici ema cauveli pactori, mistuis. Dres aris is, rom ubralot, mas scoa prontia, kehla, asvetu cuat, mosauleli, ho? Magram, ertă de tici ema cauveli seriozului pactori, ruset zikneva mașin, rodisac, iskargat gaia zrb, gaia tuit zrobiere, psurom, sakartveluze, nebismieri, șeteva, mas zalian zvirat da ucideva. Da e zikneva zalian riski, riski smatarebeli, politicul i nabici, da es mohtebam holot mașin, Rodesa, ce zugs, gavi magreben, ce strategiul partenerului bida, America le bida, Europa și la NATO, etc. Rusia se rup, arga bedua. Nu am zis, ha, tu ai tot ce ne bismom hrebi, da, suhebi, am NATO și da, ragava, etc. Da, sa n-am NATO și mi gui hreben, ma n-am deși eleba, gada, colabos ruset, ma da, am i tot, da, bi hot, arata se. Ehla, și eleba NATO și Gergi robit argui hreben, magram arsebobs, diplomatia și Italian, Beuris, Hua, საშუალება, ბერკეტი, რომელიც ეხლა ამ ომის ფონზე გააქტიურდა სხვადასხვა მიმართულებით, მაგრამ ჩვენ ამას ორმხრივ ურთიერთობებში, ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან მაგალითად საერთოდ ვერ ვიხედებთ. ჩვენ გვაქვს სტრატეგიული ურთიერთობების ქარტა ხელმოწერილი, ეს იყო ბატონმა გრიგოლ ვაშაძემ მოაწერა 2009 წლის ianuarie, memgoni atu tertmet ianuarie, condoliza Raistan, romașit aris zalian beuri muhli, rat moitchos, canvitare bazda, ramat ceileba tavis tavși, rat gulis mozda, rat risapuzul ceileba ceamuhalidez, ceilii usaptoibi seriozului garantie. Rogurce economicuri, asta e politicuri, da, sam hedro garantie. Magram, ce în telian periodis garmelubași, am imbatul lebit cu practicul la taraperi, araperi argaguike tebie. Jari, ce s-a bamisat, ne magalitat, anusmenia, imi stau bazarul, ragaț, ahali, tehnica, danat garebi, aer sa ține de o sistemă, imi magalitat, nu, ragaț, sa, harji șei cu eța, jarze. Nu, oala persoana, oala persoana, am odis-o, ce mi-i holot, rusetis, că etin nebazare. Ho, holot, rusetis, da, mă, ide boli, da, gospod, da, absolut, da, gospod. Sertut. E, sa, da, mi-e guiocoanis, ce. Martor Ruseta Nara, nebismier partnerta, საერთაშორისო ურთიერთობაზე, მინდობა, მის კეთილ ნებაზე, არის ძალიან დიდი გულუბრყვილობა. Და მით უმეტეს რუსეთთან დაკავშირებით, რომელმაც მთელი თავისი ამ ისტორიით ჩვენთან ურთიერთობების, დაამტკიცა, რომ ის არანაირ ანგარიშს არ უწევს. Არც საქართველოს ინტერესებზე აღარ საუბრობ, არც საერთაშორისო სამართალს, არც პრინციპებს და ნორმებს საერთაშორისო ურთიერთობების. Ამიტომ nu, ehla, absolut o iluzie imaze, im politica ze, sa cutari usa ptuhoebis prioritete bisage, ba rasat skuia, modi chuen argava rizianu, da mi vendut mis ketil nebas. Imitorom, es zalien argat tui, schwata shori, sed min doba ketil nebaze, ho, arga rizianeba, ho, amaz gulismos, ke mis mihridan ketili nebis
arsebobas, ko qovelgvari mekanizmebis da samartlebrivi dokumentebis garaše. Saqovelgvari is dagidgen shen ar gaghizianebi zvars da am zvars qovelthvis gadmoçevs. Gadmoçevs, qovelthvis gadmoçevs. Da, da migiqvas 18 qual meore segmes 13. Migiqvas ikamde rom shen gak kargi magaliti, sheni gverdze mqopi saxemtsipusi da tu tu am am magalit shen ასე ვთქვათ, მიიღებ ხედველობაში და მიმართავ ამ მოდელს ურთიერთობების, ეს იქნება ჩემი არ გაღიზიანებს სომხეთის სხვათაშორის რომელთან დაკავშირებითაც. Ხო გახსოვს შენ ბატონი ბიძინა ივანიშვილი რო იყო პრემიერ-მინისტრი, სომხეთს რო ეწვია, მაშინ თქვა რომ ძალიან საინტერესო გამოცდილება აქვს სომხეთს. Mașina e gonda rog, e si ho, ho, dragati, se te diplomati uri gesti, sunt heti smi mart. Ho, rog, e si ho, dragati, si ako sunt heti da, am asmi vacere, ta se mi. Spate si ho, si ho, argi, argi, kit ho, ehla, dame badres, kit ho, iho, iho, batoni bizina Ivanishvili, sunt heti si, sunt heti ma rovarit ho, e rog, au si zis da, si vida, sabajok, au si si manam de tu, am isem de. Tu manam de iko mașină, mașină care de condar a gas. Cu atapul zolii, magram. Nu realu mașină. Ii bătano. Am de cei de zile bătaro aiese cu a la pe, cu naie po, cu la teles politica rasa scartul de bătare. Rusete ismi mart. Ii cos cam multe uli mukarit. Rusete isca. Nu cei de zile bătaro băsii cu pindaver mukara copilii coro. Dagestane bit taos. Ჩვენ ხო არ ვიცით რეალურად რა ურთიერთობების და კომუნიკაციის არხები არსებობს დღეს რუსეთსა და საქართველოს შორის. Ჩვენ ვარაუდობთ და ვეჭვობთ რომ ეს კომუნიკაციის არხები არსებობს, რადგან ჩვენ არ ვიცით არა ფორმალურად. Ერთი არხი ვიცით აბაშიზე გარასე. Რომელიც აღარ არსებობს პრაქტიკულად. ოფიციალურად არ ხვდებიან, მაგრამ არა ოფიციალურად შეიძლება მათ კონდეთ ეს. Ну შეიძლება კონდეთ რაღაც საუბრები და ხანდისხან გამოჟონავს ხოლმე, მაგრამ ეს ხო არ არის მთავარი არხი ჩვენი ურთიერთობების. ო, ესეც საინტერესოა. ხო. ხო და მთავარი არხები ურთიერთობების არის ჩვენი წნდომის და ყურადღების მიღმა. ამიტომ ჩვენ არ ვიცით პატრიოტი არის, რა ურთიერთობა არის ჩვენ ხელისუფლებას და რუსეთის ღმერთ ხელისუფლებას. ხო და მაგ კითხვაზე ჩვენ პასუხი არ აქვს. რა ტონალობით? რაც ყველაზე სამწუხაროა. ხო, რა ტონალობით? რა სტრუქტურით და როგორ რა სიხშირით? მყარდება ეს კომუნიკაცია და რა ხდება ამ საუბრებში. ხო, ერთადერთი ნუ ვიცით ის გამოჟონა იმან, რა ქვია, ბატონი ბიძინა ივანიშვილის და იმ ოლიგარქი რო არის სისტემას პრეზიდენტი ევტუშენკოვი, ხო, ამ საუბარმა გამოჟონა, რომელიც კონკრეტულ ასე ვთქვათ კომერციულ საქმიანობასთან დაკავშირებული, მაგრამ აი პოლიტიკურ ხელმძღვანელობასთან როგორი კომუნიკაციის არხებია? ხო, ვინ საუბრობს, რაზე საუბრობს? Თქვა რომ საინტერესო ვიდეო გაუწელდა ერთ-ერთი ტელეკომპანიამ გაუწელა მოსკოვში ეს ფორუმები რო იმართება, აკიდან რო ჩადიან ჩვენი პრორუსები და რაღაც ვაჭრობა, სავაჭრო და რაღაც ფორუმები, აი იქ გადაღებული ოფიციალურ შეხვედრაზე ერთ-ერთი რუსი დეპუტატი, ახლა გვარი ზუსტად არ მახსოვს, ხეს ახავდით ალბათ ერთ-ერთ ტელეკომპანიაში, ხო, როგორ საუბრობს იმის შესახებ, რომ აი რაღაც თემაზე საქართველოს ხელისუფლებასაც ვკითხოთ, რომ ეს რო ეს ნაბიჯი მე მგონი ამ ფრენების მოხსნაზე იყო. Შეიძლება ამ ფრენების მოხსნა. Მე მგონი ოღონდ 1-2 თვისინანდელი ამბავია, რომ გავაკეთეთო, თქვენი დასავლელი პარტნიორებია, ხო არ გაბრაზდებიან და იქნებ ვიპასუხესო ფეხებზე კიდიაო. ო, რა სიტყვა, თქვენი დასავლელი პარტნიორები. აქ ხა ბევრი ყურადღება იმაზე გაამახვილა, რომ აი ჩვენმა ხელისუფლებამ ახლა შეუთვალა თუ არა ფეხებზე კიდია, რა სიტყვა, დასავლელი პარტნიორები. ეს მართალიც რომ არისო, საქ საინტერესო მეორეა, რომ რუსეთის ხელისუფლება აი ასეთ კონტაქტზე არ საქართველოს ხელისუფლებას, რომ თვითონ რა გაწოდება მიიღოს, ამას წინასწარ უთანხმებს და ეკითხება თქვენ დასავლელ პარტნიორებთან, ხო არ გექნება პრობლემა? იმიტომ რომ როგორც ჩანს, ჭუაისავლეს იანუკოვიჩის შემთხვევაზე, რომ თლად არ უნდათ აქ სიტუაცია ისე აერიოს, რომ მეორე უარესი ხელისუფლება მოვიდეს. სხვათაშორის ძირიბად მაგათ ისიც ადასტურებს, რომ ამ ავიაფერერების შეზღუდვის გაუქმების ფონზე რუსეთის ტრანსპორტის სამინისტრომ გამოაცხადა სამამულო თვითმფრინავებთან დაკავშირებით. ანუ ის ესმით. ხო, ანუ ყველაფერი ფრთხილობდნენ, რომ სანქციებში ეთქობა რაღაც კომუნიკაცია იყო და აქედან უთხრეს, რომ ჩვენ იძულებული ვიქნებით, რომ ეს თვითმფრინავები დავაკავოთ და გადავცეთ კანონიერ მფლობელს. ამას ჩვენ წინ ვერ აღუდგებით და სხვათაშორის ეს ძალიან პოზიტიური სიგნალია იმ თვალსაზრისით, რომ რეალობას არც ჩვენი სახელმწიფო სტრუქტურები არ არიან მოწყვეტილები
და რუსებით უწევენ ამას ანგარიშს. Მაგრამ რეალურად ესე იგი ამ ფილტრების თაობაზე ჩვენ ვისაუბრეთ, ესე იგი ძალიან მაინტერესებს ესე იგი როგორი მოდელობით შედგება ეს კონფრენცია. მაგრამ აქ თავი კითხვა ხა რა არის, ხო როცა ჩვენ ამ აგრესიონის პოლიტიკას ვატარებთ, უკრაინის თაში თან ამ ფონზე, ამ ომის ფონზე და რა ვითარება არის დღეს იქ ფრონტზე. ხო, ამ ფონზე დღეს რუსეთს აქვს იმის რესურსი, რომ საქართველოს თავს დაესხას. დღეს არა, რა თქმა უნდა. Arts de sarac, da, mă picro parte pe perspectivă. Îmi dau ceva să vorbim, iar o mi-a mi-s abstrăgva. Arts perspectivă. Omși, omși, ce le mai ceagui trios, da, sau le taraga sa da. Ai mi-s resurse de sarac, politicuri, moraluri, fizicuri, arvici, samhedro, da, asta și unde. Erta de ti, teoriul resurse, arsebu, si mi-si roce, omși, vinmen, ceagui trios, e sa resistrum, rusetii, gadmovidis, pe da, pe șetevas. Anu, ce ni omși, ce trebuie, ce uzliem, holut ruseț. Magram, sau se bit getah bebi, se pase bașirum, dresamis resursi mas arak, da dresrom arak, hvalda ze kidevu pronaklebi resursi ekneba, da sakutari probleme, probleme bi ekneba, musagwarebeli, holo isra cehla, čuenebi, čuene helis upleba sa obrobsi mazero, aris globaluri omis partie, sad da inahezes globaluri omis partie, es globaluri omis partie, shvatiš, da aris Ramštajni džgupi, sad da čuen vrept monacileobas. Sistemurat, ho? Dar izgamot, ჩვენ შეგვაქო Lloyd Austin, mas, cuata și ulis, didi, ce mi-ți zalian, didi surprizi, ho, da, sasia mono. Chuen i-au dat sus ministris vizit în Washington și da, Lloyd Austin și șepa se bebi. Da, nu, sacar tu elusi, mi-i simonați, ele obis, ramștaj, da, ce kit cuat ski dau isfid, ce ele baragața hteba, raza chuen, zarmut gena araguact, ho, magram, esegi, ერთადერთი ხო არა ანუ რა გამოდის რომ რაღაც ორმაგ თამაში თამაშობთ ხო ამ შემთხვევაში იქეთაც აქეთაც არც დასავლეთს ვაწყენოთ არც რუსეთს მაგრამ ამ ვითარებაში როცა ესე გაი უკვე წალგამყოფი აქეთ ცივილიზებული სამყარო და აქეთ კეთრომანი რუსეთი აქეს ორმაგი თამაში რამდენად რა შედეგს მოგვიტანს ჩვენ ეს ეს პრინციპულად არის ძალიან რთული ჯერთი ეს არ არის საჭირო ეს არ არის სწორი ასეთი თამაში იმიტომ რომ დიპლომატია ფასობს ძირითადად სამი უმთავრესი დასაყრდენი პრინციპი დიპლომატიაში არის თანმიმდევრულობა, მემკვიდრეობითობა და ამოცნობადი ხასიათი. ჩვენ არც თანმიმდევრულები ვართ, არც ამოცნობადი ხასიათი აქვს ჩვენ საგარეო პოლიტიკას და არც მემკვიდრეობითი ხასიათი არ აქვს. ამიტომ ჩვენ გაუგებარნი ხვდებით ჩვენი პარტნიორებისთვის. ზუსტად ამიტომაც იყო მე ვფიქრობ გამპირობებული ის სერია ვიზიტების საგარეო საქმეთა მინისტრების აქ საქართველოში, რომ რეალურად გაეგოთ ამ უშუალო საუბრების შედეგად, თუ რას ფიქრობთ ჩვენი ხელისუფლება და რა გვინდა საერთოდ. ეს ერთი იყო ამის მიზანი და მეორე ერთობ ესეთი აღმზრდელობითი მიზანი, რომ რეალურად ეჩვენებინათ რა საფრთხეების წინაშე ვდგევართ ჩვენ და რა არის ჩვენი ჭეშმარიტი ინტერესი ევროპასთან დაახლოება, კანდიდატობა და ასე შემდეგ. ხო და ეს ასეთი მანევრები და რაღაცა ჯერ ერთი საფუძველში არ არის სწორი, სადამდე შეიძლება მოყვანოს ასე რა თამაში. Ну, გასაგებია ჩემთვის რომ გვინდა ეს თუ არ გვინდა ასეთი, ასე ვთქვათ, მანევრირების პოლიტიკით ჩვენ ობიექტურად დღეს ასე დიპლომატიურად რო ვთქვათ, ვერ ვიყენებთ პოტენციალს, რომელიც არსებობს ევროკავშირთან დაახლოების კონტექსტში. Ну, შეიძლება დავკარგოთ ეს შანსი არის ის რომ ჩვენ კანდიდატის სტატუსი არ მივიღეთ. Ამის შედეგი იქნება ისიც, რომ ჩვენ კანდიდატის სტატუსს ფიქრობ არ მოგცემენ წლის ბოლოს და ამ ორმაგი თამაში. ამ ორმაგი თამაში და მომავალ წელს ჩვენ ერთი კი არა, ორი საფეხურით ჩამორჩებით უკრაინას და მოლდოვას, ვინაიდან დიდი ალბათობით ივნისში უკრაინა და მოლდოვა გახსნიან უკვე მოლაპარაკებებს ევროკავშირში გაწევის ფაქტობრივად და თუ ჩვენ დასავლეთ პარტნიორებს დავკარგავთ და მე დავრჩებით რუსეთთან მარტო. აი მე რა ხდება? ხო და რა რა არის ეს რუსეთი? მე რა ხდება ეს კითხვა ხო და დაისვას. ხო, მაგრამ მომავალში რა არის ეს რუსეთი? ხო. ეს რუსეთი არის დამარცხებული ქვეყანა. ხო? რომელსაც ეკნება საკუთარი პრობლემები თავზე საყრელად მოსავლელი, საკუთარი სახელმწიფოებრიობის შენარჩუნების პრობლემა იქნება და მაშინ რა თქმა უნდა, როდესაც ეს ასე მოხდება, მე ვფიქრობ რომ დღევანდელი თავრობაც კი მოახდენს თავისი საგარეო პოლიტიკის გადალაგებას და დასავლეთისკენ უფრო მკაფიო კურსის გატარებას, მაგრამ გვიანი არის. ხო, ეგ არის თავი, გვიანი არის.
Samțuharul realul, ba, madlova, gata, ce mașină, 100 robuste. Vedem madlova.